ქალაქის პირველ პირთან შესახვედრად დღეს ცურტაველის სახელობის ტერიტორიულ ორგანოში ათასობით ადამიანი მივიდა მოქალაქეებსა და ხელისუფლებას შორის კომუნიკაციის გამარტივების მიზნით ქალაქის მერი დავით მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. ინფრასტრუქტურული პროექტები, ეზოების კეთილმოწყობა და სოციალური პრობლემები ეს ის ძირითადი საკითხებია, რომლის მოგვარებასაც მოსახლეობამ ქალაქის მერ სთხოვა. დავით ჯიქიას განმარტებით მოსახლეობის მიერ დაყენებული საკითხების მოსაგვარებლად დაწყებულ სამუშაოებს ის პირად კონტროლზე აიყვანს. ქალაქის მერმა მოქალაქეებისთვის სოციალური სტატუსის მინიჭებისას ქულების არასწორად გადანაწილების საკითხზეც გაამახვილა ყურადღება და ჩვენ დღეს ვიყავით ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში, ამ ადგილზე შეხვდი მოსახლეობას. ძირითადი პრობლემები რაც არის, ეს არის ინფრასტრუქტურული სახასიათის პრობლემები, ანუ გასართობ მოედნებზეა საუბარი, გადახურები, თქვა, არასწორად არის სადღაც განხორციელებული. და სამწუხაროდ დაახლოებით 14 ადამიანიდან რაღაც 7-მა ერთ და იგივე საკითხი დააყენა, რომ ბოლო პერიოდში სოციალური ქულები, მათემატება და სამწუხარო ფაქტია, როცა ადამიანი ამბობს მთელი რაღაც პერიოდის განმავლობაში მას ხოთა კონკრეტული ქულა და უცაბედად ყველა გადამოწმების შემდგომ ქულები რაღაც 10,000-ობით მატულობს და ეს კიდევ ერთხელ ადრეც მიმართა, კიდევ ერთხელ მიმართა რეგიონის ხელმძღვანელ სოციაგენტოს, რომ აუცილებლად მიაქციოს ამას დიდი ყურადღება, იმიტომ რომ უკმაყოფილება არის მოსახლეობა. ძირითადი ნაწილების და ნაწილ პრობლემების გადაჭრილება შეიძლება პრობლემის გარეშე. არის საკითხები, რომელიც უშუალოდ მერის კომპეტენციას არ ეხება და არის თქვა კორპუსის გადასაწყვეტი და მათაც მიმართე, რომ თქვა თუნდაც შუამდგომლობის სახით ეს დავეხმარებოდი, მაგრამ აუცილებლად უნდა მიმართონ კორპუს. გვინდოდა ეზოს კეთილმოწყობა, ამაზეც უკვე თითქმის ბოლო ეტაპამდე ამისული ბავშვების სათამაშო მოედნები და ვთხოვეთ ცოტა სოციალური საკითხებში ხალხის დახმარება, ცოტა ჩვენი აზრით არასწორად არის სოციალური აგენტებისგან ხალხის ქულები არასწორად აქვს მინიჭებული და ძალიან გვინდა რომ გადამოწდეს ეს ხალხი და დაეხმარონ იმათ. სოციალურ დახმარებას ხო ვითხოვ და არ გამოდის, არ ვიცი. ქულებს, ნოლებს მიწერენ და მოდის დიდი ქულა და აი რა კრიტერიუმებია, ეგეც არ აუხსნია. ვიშო ამდგომნებთ ასე მითხრა მე.